აბზაცის გასაფორმებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ჰორიზონტალური სახაზავი. როგორც ხედავთ, სახაზავის მარცხენა და მარჯვენა მხარეს გვაქვს მარკერები. ისინი აბზაცის ტრიკონების საწყისი და ბოლო პოზიციების დასაფიქსირებლად გამოიყენება. კერძოდ, ზედა მარკერი გამოიყენება აბზაცის პირველი ტრიკონის დასარეგულირებლად. მაგალითად, ჩავსვათ კურსორი აბზაცში ან მოვნიშნოთ რამდენიმე აბზაცი. და დავაყენოთ ზედა მარკერი 1 სანტიმეტრის შესაბამის პოზიციაზე. შედეგად, მონიშნული აბზაცების პირველმა სტრიქონებმა 1 სანტიმეტრით მარჯვნივ გადაიწია. ახლა გადავწიოთ მარცხენა ქვედა მარკერი 2 სანტიმეტრით მარჯვნივ. შესაბამისად, მარჯვნივ გადაიწია აბზაცის ყველა სტრიქონმა გარდა პირველისა. ხოლო თუ კვადრატულ მარკერს გადავწევთ კიდევ 1 სანტიმეტრით მარჯვნივ, სამკუთხა მარკერებიც მას გაჰყვებიან და შესაბამისად გადაიწევს აბზაცის ყველა სტრიქონი. იგივე ნაირად შეიძლება ვარეგულიროთ აბზაცის მარჯვენა კიდე მარჯვენა მარკერით.